ეს ევროპული ინვესტიციები რო ხორციელდება, ეს ჩვენ გვიჩენს იმის განცდას, რომ ვართ უსაფრთხოდ, რადგანაც მათთან ერთად ვართ და ისინი ჩვენ დაგვიცავენ. არა მარტო ევროპა, არამედ ამერიკული, მით უმეტეს ჩვენ ქვეყანა მჭიდროდ არის მათთან დაკავშირებული, რაც შეეხება ნატოს ჯარებს, ჩვენი ჯარებიც, ესე იგი ჯაჭვური რეაქცია არის. აი სოფლის მეურნეობით მიწის ერთი თოხის პირით გადაბრუნებული ნაჭერიდან დაწყებული, აი თუნდაც იმ ბოლო სამხედრო ორგანიზაციაზე რო ვისაუბრო. ეს იმიტომ ხდება, რომ ეს არის უსაფრთხოება და მშვიდობა. აი ხო, არაფერი არის, ფერმაში ვარ და თუ შენ მშვიდობა არ გექნა, თუ არა ხარ ვინმესთან, რომელიც ძლიერია, რომელიც შენ გეხმარება, შენ შიდებს ინვესტიციას და კეთილნებას იჩენს, რომ შენც მისი მეგობარი იყო, სხვანაირად არაფერი არ იქნება.